გამო ეს არის უდიდესი წმინდანის უდიდესი ეკლესიის უდიდესი მამის ნეტავი ავგუსტინეს ხსენება. ნეტავი ავგუსტინეს შესახებ ერთი თანამედროვე პუბლიცისტი კრიტიკოსი წერს შემდეგს: ნეტავი ავგუსტინე არის ქრისტიანული ეკლესიის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მამა, ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ფილოსოფოსი, რომლის მემკვიდრეობადაც აცხადებენ თავს მომდევნო საუკუნეებში, როგორც სხვადასხვა ქრისტიანული ამსარებლობით, ისე სხვადასხვა ფილოსოფიურ მიმდინარეობათა ფუძემდებელი. მისი იდეები დაედო საფუძვლად მე-9 საუკუნის სქოლასტიკასა და მისტიკას. ავგუსტინელები იყვნენ ბონავენტურა, დონ სკოტი, ავგუსტინეს იდეებითა ასევე დავალებული თომა აკვინელი. რეფორმაცია და პროტესტანტობა გვერდს ვერ უვლის ავგუსტინეს, ლუთერი, კალვინი, მელანხონი, ნეტარი მამის სრულებებს ეყრდნობიან. პასკალი, იან ანსენიტები, ნიუმენი ავგუსტინეს სრულებებიდან ხაბავენ. ამიტომ კარლ იასპერს ერთგვარად უფლება ჰქონდა ეთქვა ავგუსტინელობის ისტორიის დაწერა ნიშნავს საერთოდ ქრისტიანული აზრის ისტორიის დაწერას. ასევე დიდია ავგუსტინეს გავლენა ახალ და უახლოეს ფილოსოფიაზე: ბლეზ პასკალი, დეკარტი, კირკეგორი, იასპერსი, შელერი, ბუბერი, მარსელი, მუნიე, ბერგსონი, ბართი, ყველანი ავგუსტინეს მოწაფეება შეიძლება ჩაითვალა. წარმოიდგინეთ ეხლა, ეს რამხელა მამა იყო ეკლესიის და საერთო როგორი აზროვნების კაცი იყო ძმანო და დანო. დაუმატებ ასევე იმას, რომ დღეს დღეობითაც, აი ამ თანამედროვე პერიოდში, ავგუსტინეს როგორც ფილოსოფოსი ავგუსტინე ისწავლება ევროპის თითქმის ყველა წამყვან უნივერსიტეტებში და ლათინური ამერიკის, განსაკუთრებით ლათინური ამერიკის ყველა ქვეყნის ყველა მთავრეს უნივერსიტეტებში ზმანოდა და თქვენ იცით ჩემი უდიდესი სიყვარული ნეტარი ავგუსტინისადმი. მისი განსაკუთრებით მეტი არაფერიც არ არის თარგმნილი პრინციპში. მისი უკვდავი, მე ვიტყოდი, რომანის აღსარების, ავტობიოგრაფიული რომანის, რომელსაც აღსარება ჰქვია. აი რას ამბობს წიგნ მეათეში, მესამე თავში ნეტარი ავგუსტინე: ეს აღსარება ჩემ ძველ ცოდვათა განაღვიძებს მათ, ვინც კითხულობს მას, ან თუ ისმენს. ის ნებას არ მისცემს გულს კაცისას სასო წარფეტილებაში გაიყინოს. იგი აიცვლებს მას, ღვიძარე იყოს მუდამ და შენს მოწყალებასა და ქველის ქმედებას ელოდოს თავის მხრივ. კეთილი ადამიანები სიამოვნებით ისმენენ სხვათა მიერ გაცდილ უბედურებებს, ოღონ ის კი არ უხარიათ მათ, რომ უბედურნი იყვნენ ისინი, არამედ ის, რომ უბედურება გადავიდა და ბედნიერება მოიცვა იგი. ძმანო და დანო, მე დღეს ძალიან სახალისოდ მინდა თუ გამომივა, ჩავატარო ჩემი ქადაგება და ეს სახალისობა ხალისი რას ნიშნავს, ესე იგი რატომ ვამბობ ამას? იმიტომ რომ ჯერ უამინდობა, შეუამინდობა დღეს და უამინდობა იწვევს მელანქოლიურ განწყობას, მამა და დანო, და რო გავხალისდეთ ჯერ, ამიტომ
მეორეც იმიტომ მინდა სახალისო გადმოცეთ დღეს ჩემი ქადაგება რომ რაღაცნაირად მარტო დიდებს არა თუმცა დიდებსაც ეხება ესე იგი ბავშვებს მომისმინოთ მეტად საინტერესო საკითხზე ლაპარაკობ და ახალგაზრდებმა ზმანო და დახოს ამიტომ მე დავესესხები ნეტარ ავგუსტინეს აღსარებას და კიდევ ერთ ამონარიც წაგიკითხავ მომეცინება უფალო მე ახლა მე ვთხოვ უფალს თუმცა ნეტარი ავგუსტინის აი ამონარი მომეცინება უფალო მოწალე ვის სიტყვა წინაშე შენს ნება მომეცინე რომელი მიწავარ და ნაცარი მომეცინება მაინც გელაპარაკო მოწალებასა შენსა მოუმართავ მე უფალო და არა კაც ვინც დამცინებს მე ასე რომ თუ დამცინებ მე წინასაც აი ახლა უკვე დავიზღვიე თავი ძმანო და დანო თუ თქვენ დამცინებ მე მეც მიმართავ თუ ვინმე მომისმენს ხო კაც ძმანო და დანო ნეტარი ავგუსტინეს აქვს ერთი მეტად მნიშვნელოვანი სულ სამ სიტყვიანი წინადადება მარტო სული მიყავ მე 4 მარტო სული მიყავ მე მარტო სული მიყავ მე ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ ჩვენ და ყოველი ადამიანი დედამიწის ურზე ადამიანთან დაწყებული ვიდრე უკანასკნელ ადამიანამდე ვინც დაიბადება ქვეყნის ასასრულამდე ძმანო და დანო ჩვენ მარტო მოვიწევს ის წინაშე წარსგომა აი ამ გაგებით აქ საინტერესო ეს წინადადება ძმანო და დანო და აი მინდა მე ვითხრა ბავშვებს და რა დიდებსაც რომ რაღაცა საშინაო დავალებასავით მოგცეთ ზაფხულია გავდივართ ეხა ყველანი ნენელა ამ ჩვენს დიდებულ ღვთისმშობლის ციხე ბახში ზოგი მთაში ზოგი ზღვაზე მიდის დასასვენებლად და რაღაცნაირად რა თქმა უნდა არ ამბძანებით რა უფლება მაქვს მე უბრალოდ თქვენი სურვილი თუ იქნება ყველა ჩვენ დავწეროთ ჩვენი ავტობიოგრაფიული ნაშრომი ასე ვთქვა და რაღაცნაირი აღსარება სხვათაშორის ნეტარმა ავგუსტინემ იმდენად იმოქმედა დასავლეთში უფრო ნეტარ ავგუსტინეს აღსარება ხალხზე ძმანო და დანო რომ ხალხი მასიურად ქრისტიანები წერდნენ თავის ავტობიოგრაფიულ ნაშრომს შემდგომ არის რომ გადაიღეს ღიურების სახით რომ ეს იქიდან მოდის ევროპიდან აქედან მოდის ყველაფერი ძმანო და დანო და ჩვენთანაც რა პოპულარული ეს ღიურები ხო ცოტა სხვა ხასიათი და მიმართულება მიიღო შემდგომ მაგრამ მაინც რაღაც საინტერესოა ხო ჩვენ ღიურებს დაწაფუფებით კითხულობდით გვაინტერესებდა რას ამბობს ესა თუ ის ადამიანი განსაკუთრებით გვინდოდა აი შეყვარებულების ღიურები წაგვეკითხა ხო წაგვეკითხა მეგობრების ღიურები უცხო ადამიანის ღიურები გვაინტერესებდა რა ხდებოდა იმ სულში სამყაროში და აი ეს ყველაფერი ნეტარი ავგუსტინესგან მოდის ძმანო და დანო და აი მეც ეს დავალება მინდა რომ დაწეროთ თქვენ ვინც დაწერს შემდეგ შეიძლება ჩვენ აგერ მოვაწყოთ არაჩეულებრივი დარბაზი სალექციო დარბაზი შევიკრიბებით წავიკითხავთ თუ ნებავს მოგცემ თქვენს ნაშრომს ვიმსჯელებთ მე ჩემ ცხოვრებას მოგიმრავი თქვენ თქვენ ცხოვრებას მოყვებით და ეს იმდენ საკითხს ამოაქტივებს იმდენ საინტერესოს და ვისაუბროთ სანამ ვარ და ქვეყანაზე ძმანო და დანო და სანამ ანტიქრისტიანული ძალები მოგცემენ ამ საშუალებას რომ იყოს შვიდობა და მე იმედი მაქვს რომ იქნება შვიდობა და ჯანმრთელობა ძმანო და დანო მას მე მინდა დავწყო ახლა ჩემი აღსარებით რა თქმა უნდა საკვირაო ქადაგებაში ხოლო ცილად იქნება არა მარტო აღსარებაა ეს არამედ მოყოლა როგორც ჩემი ცხოვრების მოკლედ როგორც ამას ნეტარი ავგუსტინე აკეთებს თავის აღსარებაში ძმანო და დანო აი მე მინდა ყურადღება მიაქციოთ რომ ჩვენი ოჯახის წევრები თქვენი ცოცხლები გარდაცვლები უნდა მიაქციოთ ყურადღება უნდა სანამ მოხუცები ცოცხალია კიდევ მე ისევ ნანობ ხარ რომ ბევრი ვერ მოასწარი და არ მომიყვე თქვა ჩვენ დიდ ბაბუებზე დიდ ბედიებზე ვერ მოასწარი მათაც რაც გადმოცეს და მითხრეს მაგრამ ეხლა მაქვს სურვილი რომ მაგრამ ისინი უკვე გარდაცვლები არიან ვეღარ გავიგებ მათ შესახებ ძმანო და დანო ძალიან დიდ ინტერესში ვარ და თქვენ უნდა იყოთ ინტერესში იმიტომ რომ
ოჯახის წევრები, აი ზოგჯერ არ ხოლმე мама ზოგი მეტყვის რომ мама არ მიყვარს, იმიტომ რომ ლოთობს ან რაღაცა სიტყვის მანოდა და მე კიდე ხო და ესე იგი რატო არის მნიშვნელობის რო მე ვიცხრა ეს მე ვუთხარი ვიცოდი მამის ღირსება და მე ვუთხარი აი мама შენი мама აი ასეთი ღირსების კაცი ასეთი ღირსების ადამიანია იმ ცუცს რო ყურე კარგიც უნდა ამოციო კარგიც უნდა დაინახო ვეუნები და მოკლედ ეს საჭიროა მანდა და აი მაგალითად დაიდო სურათი რამოდენიმე თვის უკან კალბატონ ესე იგი ბატონ ზურამის და ხალბატონ ზიას ზურა ჯინჯარაძის ჩვენი мама კონსტანტინეს მამის და ჩვენი მრევლის დავით ჯინჯარაძის მშობლებზე ლაპარაკობ და იყო ესეთი საინტერესო სურათი ზურაბი ჯინჯარაძე და ხალბატონი ზია мама კონსტანტინე დავით ჯინჯარაძე ძმები და იაკობ ჯინჯარაძე ძმები ზიან და мама კონსტანტინეს 10 შვილი ყავს, мама დავითისა დავით ჯინჯარაძეს 10 შვილი ყავს, იაკობს 5 შვილი ყავს. აი ფოტოს მამოდა. აი ფოტო რომელიც უნდა დაკიდო ქალაქში ტრაფარეტებზე, სოფლებში, ყველგან თელ საქართველოში მამოდა დანო. რაკნა ორმა ადამიანმა. რაკნა ზურაბისა და მზიას სიყვარული მათ კაცობამ და ქალობამ, მათ ქართველობამ და მათ ქრისტიანობამ ძმანოდა და ეხა მათემატიკის გენია თუ ჩავთე, წარმოიდგინე ეს ყველაფერი გაამრავლოთ და ყველამ რო ესე გავაკეთოთ ძმანოდა თანო საქართველო იქნება უძლებელი ქვეყანა. მე მარტო იმას კი არ ვამბობ, რომ ბევრი მიქნები და ბევრი მიქნები და უფრო ჯერი შევასრულებთ ცნებას, რომ გამრავდი და და დაიფარ თელი ქვეყნიერება ჯერ ვთისწნება ამა მე შევასრულებთ იმას რომ აბორტს და იმას გამოვრიცხავთ მანოდა და ამ ცოდვას მოვიშორებ და უფალი ჩვენთან იქნება მანოდა და ეს ოჯახი წარმოშობით არის ნატანებიდან როგორც ჩემი წინაპრები არიან ნატანებიდან ძმანოდა დანო წარმოშობით თქვენც мама ბესარიონ მენავდე გურული კაცია 12 შვილი ხავს მოკლედ რა ვართ ეს გურულები რა ზუსტად თქვენი ახთა ნოდა გუბაძის მე ბებია იყო და ილარიონი სურიკელა ვამბობს 12 შვილი მეყოლება და მე ისინიც გამრავდებიან და მთელი ქვეყნიერება ჩვენი იქნება ძმანოდა და მე ხავდა მე ხა პირველს ვიტყვი мама ჩემზე თქვენ ძალიან მეუიცნობდით მას და უნდა გამოგიტყდეთ ეს ჩემი ახსარებასავით არის მანოდა დანო რომ ყველაზე მეტად ჩემს ოჯახში მე ხა რას დომინირებ რაზე მაქვს ორიენტირი მარტო სული ვაა თქვა და მიუხედავად იმისა რომ დიდი ოჯახი იყო ჩვენი და დიდია ოჯახები და მარტო სული ვიყავი მე რატო? ნუ ეს ავსენი კიდევაც, მაგრამ რაშია საქმე? მე მიყვარდა ძალიან ყველაზე მეტად ჩემი ოჯახის წევრებიდან мама ჩემი მიყვარდა ძმანოდა და ცოდვა ეს თუ რა არის? არ ვიცი, მაგრამ ავსენი კიდევაც რომ ანუ რატო მიყვარდა მე мама და რატო არ მომარდა უფრო როგორ არ მიყვარდა დედა და ჩემი დადა, ბებიები და ბაბუები შესანიშნავი ხალხი ყავდა ყველა და ხავს ზოგიერთი ძმანოდა დანო, მაგრამ მე აი ეს არის ზუსტად ახსარება და ამას ვამბობ ზუსტად რომ უნდა გამოგიქვეთო ყველაზე მეტად მიყვარდა мама და მე გეკვით ალბათ რატომ იყო ეს ჩემზე არ იყო მარტო დამოკიდებული ძმანოდა და თქვენიც როგორი мама ხავთ თქვენიც ის იყო არაჩვეულებრივი ინტელიგენტი კაცი ძმანოდა და არაჩვეულებრივი უბოროტო სასწაული ადამიანი იყო რა მე რო მისი მეასები ვიყო ალბათ კაი ქრისტიანი მიქნები ძმანოდა და ისეთი კაცი იყო мама ჩემი და ეს ხო საკვირველებაა მე რო გითხარით რომ ვიყიდე წიგნი გრიგო ღვთისმეტყველის და გრიგო ღვთისმეტყველის მე-16 საუკუნის ხატი გადავშალე შიგნი და გამოსახული мама ჩემი იყო სიბერიში ხო გახსოვთ რო ვიტანეთ კიდევაც ძმანოდა და დანოდა მე რა თქმა უნდა კადნიერები ხარ ამ იფიქრო მაგრამ იმდენად წმინდა კაცი იყო შეძლებს და რა თქმა უნდა ცოტილი კაცი იყო რომ ეს არც გამკვირვებია და იცი რა არც ამას არ ვიტყოდი ხარ რას ვამბობ რო გარდაიცვალა мама ჩემი ძმანოდა და მამა რაფაელმა რომ პანაშვილი გადაუხადა
мама რაფაელი, мама ჩეფსიცნობდა, მაგრამ სულ ამოდენიმე ჯერი ხო შენახვედრო. მან სული თიგრძნო, ვენიცი мама რაფაელი. დღეს გეობით საქართველოში ყველაზე დიდი ბერია ფლოვანები. ესე იგი აი რო აკურთხეს დავიდა 65 წელი ბერი 65 წლის ბერი და იცი თქვენ ასევე როგორი ერუდილებული და როგორი ნამდვილი რო ეთქვიან ამბა мама ანუ ვერ მოუნდებნე ჩვენ ამას ქართული შესაძლოა თითქოს სტარეცი ოქსები რომ იტყვია და მამ როცა გადაუხადა ბანაშვილი გამოვედი თარე და თქვა ახ თომანებულმა мама შენის ეცაშიაო პირდაპირ ეცაშიაო განისვენებს ხელა კაცმა რომ ეს თქვა ამიტომ მე ეს ყველაფერი მაძლევს ამის უფლებას ეს თქვა мама ჩემი წამოიდგინეთ კომუნისტების დროს მარხულობდა ყველა მარხვას გესმიძნანოდა და ნო ესე იგი არაბი ნუ არ მახულობდა და ალბათ ის მცირე სამოსო ვინც დადიოდა ეკლესიაში იმ დროს და ისე არაეკლესიურებში და არაეკლესიური იყო სულ მთელი იული ყველა мама ჩემი მარხულობდა და მე შინაგანად ყოველთვის მორწმუნე ვიყავი და ეს მახარებდა რომ мама ჩემ მაჩი ესეთი პიროვნება იყო ანგარიში პრეზიდენტ ტექნიკურ ეცნიერებათა დოქტორი ნუ ეს იცი თქვენ და ამიტომაც ვაპოვე ხა მაგათი არ მინდა ვიტრაბახო და ჩემ ოჯახის წევრებზე მაგრამ ცოტა გამომივა ალბათ ეს მე მინდა უბრალოდ იცოდე თქვენ რა ოჯახში გამიზარდე და ანგარიში წევდე და ესეთი კაცი რო იმარხულებს და რას ეძახდა იცი ვითომ კლიჩკას ეს ცუდი სიტყვა მაგრამ მას ეძახდნენ ქრისტიანს, ესე პირდაპირ ეძახდნენ. აი ქრისტიანი ეძახდა. აი ქრისტიანი თუ წარმოგიდგენიათო, აი ქრისტიანი. სალოცარი მამა ხავდა ძმანო და დანა. სტუმართ მოყარე, როგორ არანაირად ლოთი, არანაირად საერთოდ მოყარდა და ერთად ერთხელ мама ჩემი ნახე თრალი, ერთად ერთხელ. და მოუარე დავაწვინე ძალიან მეშინოდა мамაც და თაგახდა ერთად ერთხელ და რო გამოიგვიძა სულ ხენოდა და მიხსნიდა რატომ მოვიდა ეს ძმანო და მეჭერმე мама ჩემი თრალი არ მინახია ძმანო და თუმცა უყვარდა სუფრაც უყვარდა სადეძერების თქმაც და ასე შემდეგ სული და გულით ინტელიგენტი იყო და მიუხედავად ამ ტექნიკური გახრისა мама ჩემ მერე არ მოვაჩინე რომ ნუ მის სიცოცხლეში ვნახე რომ ლექსებსაც წერდა მე ამოვაჩინე რომ გარდაიცვალა რომ პიესებს წერდა, მოთხრობებს წერდა, დამეწილი აქვს ეს ყველაფერი და რომანებსაც კი ძმავდა და აი რა როგორი თუმცა არ მომწონს არც მისი ლექსები, არც მისი პროზა, მაგრამ თვითონ თავისთავად როგორი რომანტიკული კაცი იყო ძმანო და мама ჩემი და ფიზიკურად იყო ძალიან ლამაზი. ესე იგი, ჩემს სახლში ცხოვრობდა გაბრიელი, мама ჩემის მამის мама იყო 100 წლის, აი რა ბედი ჰქონდა ასე თქვა ჭალებში ჩვენი ოჯახის წევრებს. 100 წლის და მთელი მეზობლობა მე სუფრაზე რო დაიწყებოდნენ ამბობდნენ. დაჟი რომ დო გაბრიელა იძახოდნენ, ესე იგი აი 100 წელი გვაცხოვრა მერტმა უცხო. ძმანო და დანა, აი ესეთი ბედი მისი мама ჩემის мама სიმონი საოცარი ბედის კაცი იყო ესეც. მათემატიკა იცოდა ძალიან კარგად, რაღაც უბადრო საოცარი ნიჭის პატრონი იყო. და ნახეთ ახლა ბედი კაცის. დაიწყო ომი 1941 წელია მიყავთ ომში ბაბუა ისეთი მშვიდობიანი კაცი იყო მე წარმოვიდგენია მისი ომი და რა იქნებოდა მაგრამ საჭირო იყო და წავიდა კაც მივიდა და კომისიაში ესე იგი არის სამი ადგილი ზურგისთვის ზურგში რომ დატოვონ ადამიანები ერთ-ერთი ადგილია თბილისის დიღომში იყო ეს ბაზა ხეთრის ბაზა ამიერ კავკასიის მნიშვნელობის, ეს უდიდესი მნიშვნელობის ხეთრის ბაზა იყო ძმანო და დანა. და ერთი კაცი ჭირდებოდა და ზურგში დაეტოვებინა, თორემ ჭირდებოდა ძალიან ძლიერი მათემატიკოსი. და რომ მივიდა ერთი ნახსნობი იყო კომისიის წევრი. და კომისიის წევრებს უთხრა კაცო ეს სიმონ ბოკაძე უნიჭიერეს კაციაო მათემატიკის 19 წლისას იყო მაშინ ბაბუაჩე. და თუ უფრო პატარა გუნიჭიერეს კაციო და ერთი ადგილი ხო გვაქვს ხوار დავტოვოთ სიმონი ესე იგი ერთი დატოვოს ომში გადარჩა მე ხეთრის ბაზის დირექტორად დაინიშნა
და ბაბუაჩემზე ამბობდნენ, მაშინ არ იყო ესე პირველი მილიონერი თბილისში, ბაბუაჩემზე. სიმონ ბოლკა, აი რა მეტი ჰქონდა ბაბუაც, მანუ და დამ. იგი იყო ყველა პატივცემდა, რა თქმა უნდა, პოეტებს, გამოჩენილ მუშაკებს. იგი იყო ყველა პოეტის, ყველა წერლის დიდი მეგობარი, მანუ და დამ. იმიტომ რომ პარტიას როცემდა, მათაც უყვარდათ, მე როგორი მაგ ბაბუას გარდაცვალების დროს ირაკლი აბაშიძე ბოლომდე უკანასკნელი მიწამული ვაყარეთ, ბაბუას საფლავთან იდგა ეს საპატივცემულო კაც ძმანდა და განსაკუთრებით უყვარდა იოსებ გრიშაშვილი ბაბუაჩემი და ერთადერთი წიგნი, ძალიან ბევრი წიგნი და შევინარჩუნე 1952 წელს გამოცემული წიგნი ხელმოწერით იოსებ გრიშაშვილის სიმონ ბოლქვაძეს ჩემი ნაწერების ერთგულ კითხვებს. ასეთი დიდი ბაბუა მყავდა, ასეთი ბაბუა მყავდა, თან ძალიან მოწყალე იყო ეს მინდა ბა, ძალიან მოწყალე იმ ქუჩაზე სადაც ცხოვრობდნენ ძმანო და დანო. თუ ვინმე უჭირდა სიმონ ბოლქვაძე რო ცხოვრობდა იქ, არავის არ უჭირდა ძმანო და დანო, არავის. მე ვის დავიწყავს ასე თქვენ. სასაული ლამაზი მშობლები ყავდა, სასაული მოწალე ხალხი ყავდა, მაგრამ და ბაბუა ხოდა ლამაჩემი კიდე უფრო კაი ბედის იყო, მე ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ ლამაჩემი გავიდა ამარაფერმა რა სხვა, ესა თავი თორე დაანჩენი რა არის ამ ქვეყნად მანო და ღვთისასუფრების მოპოვება და ის ზუსტად მე კიდე უფრო კაი ბედის აღმოჩნდი თუ ბოლომდე დარჩი ქრისტიანი და ღმერთმა ბოლომდე მამხოფოს ქრისტიანი ძმანდა დანო, იმიტომ რომ მე უკვე სასულიერო პირმა მდელი ვარ და იცი ქვე რას ნიშნავს რობა აღარ გავჩერდები. დედა მყავდა ძმანდა დანო ულამაზესი ქალი, რომდენის კონკურსზე 18 წლის რო იყო დედაჩემი, თბილისის 5 ულამაზეს კაფში ქალებს შევიდა დედაჩემი ძმანდა დანო ი კონკურსი და ხავდა და მყავს არაჩვეულებრივი და ნინო ბოლქვაძე, საოცარი ოჯახი შექმნა ნინო ძმანო და დანო. ასევე იყო სახლში ბებიები ანაბელი ტონოვნა, რომელიც მეუფე დანიელის მამიდა არის, ალალი ჩემი თამარ ბებია პორჩხიძე, რომელმაც გამზარდა მეტო დიასახლისი იყო და პრაქტიკულად ის მზრდიდა, მიუხედავად ამისა მე ყველაზე მეტად მიყვარდა мама და ფიქრობდი რატომ მიყვარდა мама, კაცო, რატომ მიყვარდა სხვა უფრო? მე ჩემი აზრია, რადგან мама გაცილებით უფრო დიდი ქრისტიანი იყო, ყველაზე ისეც ჩამოთვალეთ. რა თქმა უნდა, მე შემოსილ მამაგა გიამყარდა, მაგრამ ღვთის მადლი დავანებული მასზე, აი ეს მადლი მოქმედებდა ურთიერთობის დროს ყველასთან და ამიტომ მიყვარდა, აი რა არის ქრისტიანობა ძმანდა და ასე იყო ჩემი დიდი ოჯახი და მიუხედავად იმისა, რომ ესეთი ოჯახი იყო მრავალრიცხოვანი, მხიარული, ყველაფერი კარგად შემკული, არაფერი ჩვენ არ გვაქვს და ძმანო და დანო, მიუხედავად ამისა მე ვიყავი ქრისტიანი, რომ ვიყავი მარტო სული. დაიმიდა გუშინ თუ გუშინ წინ, გუშინ ღამე ამონაწერი წაგიკითხო და ამით დავასრულე. მაგრამ როცა დაღამდებოდა, როცა შვაღამე იწოდა და დნებოდა და მთვარე თითქოს ზამბახილი ხდებოდა, რჩებოდი მარტო, მაშინ მოდიოდა ფიქრები. ხოლო ღამე უცილობის დროს სარკმელში მოგამკამემ, იწოდა ჩემი საიდუმლო, ყველა იწოდა თეთრმა ღამე, იწოდა როგორ დავრჩი ობლა, როგორ ვევნე დავეწამე, ჩვენ ორნი ვიხავით ქვეყანაზე, მე და ღამე. და დაიწყებოდა ფიქრები, მაშინ მოდიოდა ეს ფიქრები, ვინ ვარ მე? ბავში 6 წლის, 7 წლის, აი ყოველთვის ჰქონდა 8 წლის, 9 წლის რო ვიყავ, საიდან მოვედი? რატომ და რომ მოვედა, წავიდოდი ამ ქვეყნიდან, მარტო მომეცემდა წასვლა, ეს ვიცი. ჩემი ბავშვური ფიქრები მეუბნებოდნენ, ხომ მოვედი აქ, ასევე წავალ იქ, ხომ მოვედი აქ ამ რეალურში, ასევე წავალ იქ იმ რეალურში. და როდესაც ღამეს კვლავ დღე შეცვლიდა და დღე გაივლიდა სიცოცხლით სავსე ქალაქში, კვლავ დაღამდებოდა და კვლავ
ჩაირთვებოდა ტვინის კომპიუტერში ფილოსოფიის გაკვეთილება. ვინ ვარ, საიდან მოვედი, საით მივდივარ, ვინ შექმნა ეს ყველაფერი, უფალო მე, შენ მიხსნიდი თითქოს, მე საუბრებოდი. რომ შენ შექმენი ეს ყველაფერი, რომ სიკვდილის გზა სხვა არ არის გარდა სიცოცხლისა, მარადიული სიცოცხლისა. და როდესაც მე მოვიქეცი და გავეცანი შენს ღვთაებრივ მოწყურებას, ყველაფერი ვიცოდი თითქოს, რაც წამდა, თითქოს შენ მთელი ბავშვობა მატარები, მიტარები გაკვეთილებს კატეხიზმოში და მასწავლები. მიტარებდი ღამით ლექციებს, არა შენ დღისითაც მიტარებდი ლექციებს, მასწავლები. ზოგჯერ გისმენდი, ზოგჯერ არ გისმენდი, მაგრამ შენ მიერ მოწყობილი სამყარო იყო ჩემთვის ლექციები შენ. როგორც მასწავლებელი ძველა, ამა თუ იმ საგანს სლაიდებით გვასწავლიდა, გახსოვთ ეს დრო, ეხლა რაღაც დროისაა, მაგრამ თვალსაჩინოებისთვის, ასევე შენ უფალო ღამი, შენ სლაიდებს ჩართავდი, შენ თვარეს, შენ ვარსკვლავებს, და როგორც ის, ვინც გვაჩვენებდა სლაიდებს არ ჩანდა, მაგრამ ვიცოდი, რომ იქ იყო ვიღაც, ვინც ნამდვილად გვიჩვენებდა, ასევე შენ არ ჩანდი, მაგრამ ვიჩვენებდი უფრო მეც, არა სლაიდებს, არამედ ნამდვილზეს, ნამდვილ თვარეს, ნამდვილ ვარსკვლავებს. საოცარო უფალო, გახსოვთ აბად რუსთაველი, აჰა, მოწმობენ ვარსკვლავნი, შვიდნივე, მე მოწმებიან და ძველი ქართულით და აქვს ჩამოთვლილი მზის პლანეტები, მარსი, იუპიტერი, ვენერა და ასე შემდეგ. ნახეთ, აჰა, მოწმობენ ვარსკვლავნი, შვიდნივე, მე მოწმებიან მზე, ოტარიბი, მუშტარი და ზუა, ჩემთვის ბრდნებიან, თვარე, ასპიროს, მარიხი, მოვლენ და მოწმედ ყვებიან. არა უფალო, განაშენ მხოლოდ სლაიდებს მაჩვენებდი ღამი, შენ დღისით მაჩვენებდი კინოს, ოღონდ არა მხატვრულს, არამედ დოკუმენტურს, რეალურ ფილმს, ფილმს ამ ქვეყნიური ცხოვრებისა, სადაც სახიობები ჩვენ ვიყავით და ვარ, და მთავარ როლში ჩემთვის მე ვიყავ, ჩემს ფილმში ჩემი ცხოვრება მთავარ როლში მე ვიყავ. ეწოდება და თქვენს ფილმში პირადად ყველას თითოეულ თქვენგანს ჩემი ცხოვრება, თქვენ თამაშობთ მთავარ როლს, ზმანო და სტანისლავსკის სისტემას თუ ავიღებ, სადაც სტანისლავსკი გრძალავს მსახიობისთვის თამაშს, არამედ ამბობს, რომ უნდა იცხოვროთ სცენაზე, ჩვენც ამ ფილმში კი არ თამაშობ, არამედ ვცხოვრობ. ყველაფერი შენ გაქებს უფალო, მე ამას ხვდებოდი მანამ, სანამ შენ სუფთავ ცალუნებში ამოვიკითხავდი, რომ შენ გაქებს ყოველი ზე, ქვარე, მიავქარი, მთები, ტყეები, ბორცვები, ზღვა, ყვავილები, ცხოველები, ფრინველები, ბავშვებო, კაკადუ ნახე, კაკადუ შეხედე და მიხვდები, თუ აკწამთ, რომ მეფე არსებობს, მანო და დანო, მიხვდები, რომ ესეთი რამ შეუძლებელი იყო, შექმნილი იყო თავისი, მანო და დანო. მე მოვიქეცი. თუმცა მე ვიყავი მორწმუნე, მაგრამ მოქცევაში მე გულისმო ღვთისშიში მომემატა. ვიყავი მორწმუნე ღვთისშიშის გარეშე. მორწმუნება არის კიდეც ღვთისშიში, რომლის გარეშეც ცნებათა შესრულება შეუძლებელია. მხოლოდ ღვთისშიშის დაუფლებით მივხვდი, თუ რა დიდ სიყვარულთან ქონდა საქმე და მხოლოდ მაშინ შეგიყვარე შენ უფალო, სწორად იტყვის მოციქული შიში შენ სიყვარულს. ამის შემდეგ ყველაზე მთავარი მიზანი ჩემი ცხოვრების გახდი შენ, ქრისტე ღმერთო. და ყველაზე დიდი შიში მეუფლებოდა და მეუფლება შიში იმისა, რომ არ დამეკარგე, არ დაკარგო შენ. ამიტომ შენ რომ ძალიან ადვილად მივხვდი ლიბერალური იდეების სატანურ აზრს, რომ ჯოჯოხეთი ღვთის კაც მოყარეობას არ შეესაბამებაო, ეს იგივე ხმა იყო სატანისა, რომელმა ჩვენს პირველ დედას ევას უთხრა,
შეჭამეთ აქ ძაული ხილი, ღმერთი ვით გახდებით, არ მოკვდებით. აქაც ნახეთ რას ამბობენ, მიდით, რაც გინდათ გააკეთეთ, ღმერთი მოწყალია, ჯოჯოხეთი არ არსებობს. მე მომიქეცი, მაგრამ ჩემი დაცემული ბუნება თავს იჩენდა ყველაფერში, მაგრამ ეხლა უფრო შენი წმინდა მცნებები ჩემთვის უძვირფასესი გახდა ოქროსა და ვერცხლზე. უიმათოდ ჩემი ცხოვრება აღარ ითვლებოდა ცხოვრება. მათი შესრულება მე მაცოცხლებდა და მაძლევდა იმეს, რომ მე სწორი გზით მივდიოდი მარადიული ბედნიერი ცხოვრებისაკენ. უფალო, ვერც კი წარმომიდგენია უშენო ცხოვრება. რამდენჯერ დავდექი სიკვდილის წინ, ხანავად ცოფობამ დამცადა დამანებ, ხანფათერაკს გადაურჩა, რამდენჯერ უფალო დანითუნდოდად გამოვე ფატრე, რამდენჯერ ალკოგოლის უზომო მიხებისა სიკვდილი მელოდა ჯოჯოხეთის კარით გახსნილი და სადიდნე მაშინ. ჩემი საყვარელი მშობლები, ან ჩემი და, ან ჩემი ნათესაობა, ჩემი მეზობლები, ან მეგობრები ისინი უძალონი იყვნენ. შენ უფალო, შენი ხავი, შენი ფარველი, ამას ხვდებოდი უფალო ყოველ ფეხის ნაბიჯზე. და როცა მე შევცოდებდი, მომივიდოდა ცოდვა რაიმე, ვიყავი მწუხარე, ტრაგიკული და საწოდავი და მე მინდოდა, მე მსურდა ყოფილიყავი თავისუფალი, განთავისუფლებული ამ საშინელი ბორკილებიდან, ამ საშინელ საპროვილიდან, მაგრამ არ ვიცოდი, რომ შენ ქრისტე ღმერთო დაგიწესებია განთავისუფლება ჩემი და ყველასი, ვინც მოინდომებს. დაგიწესებია უსასყიდლო, ხოლო ერთი სურვილის მეშვეობით. დაგიწესებია საიდუმლო უდიდესი შენს წმინდა ეკლესიაში, რომელსაც აღსარება ქვია. ჩვენთან არს ღმერთო. აღმოცოთ და აღმოცოთ. ველოდები თქვენს, ველოდები თქვენს აღსარებას. და მე ჩემსასაც გავაგზავნებ რა თქმა უნდა, ჩვენ მე შეხვედრები გვექნება და ერთმანეთს გავუზიარებთ.